რას დავიდით, იმაზეც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავავოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრია ძალიან. Диаболовაში გადაცემდა. На сегодняшний день это 53%. დღეს ეს მანქანა 53%-ითაა რუსული. ეს მონაცემი 80%-ამდე უნდა ავიდეს. საერთო ჯამში კი რეკორდულად მოკლე დროში ძალიან კარგ შედეგს მივაღწიეთ და გილოცავთ ყველას. რუსეთისა და პირადად ვლადიმერ ვლადიმიროვიჩის ერთ დიდ სიამაყეზე მინდა მოგიყვეთ. ოღონდ ვეძებ სიტყვას, რომ ტუს დადება არ დამჭირდეს. მინდა აგიხსნათ, როგორც ჩაფლავდა პროექტი სოფლიო რომ უნდა დაეპყრო. დაიხურა, დასრულდა. პროექტი აურუსი. რუსული ლიმუზინი, რითაც მან Mercedes, Jaguars, Rolls-Royce, Cadillac, Toyota-ს, Audi-სა და Bentley-ს ერთად უპასუხა. რუსული პასუხი რას ნიშნავს, ხო იცით? მოპარეს ამას, მოპარეს იმას. ზოგიც რაც ვერ მოიპარეს, მე იყიდეს და დაარქვეს რუსული მანქანა. Деньги закончились. ფული დამთავრდა. ლიმუზინის წარმოება შეწყდა. პლატფორმა გერმანული Volkswagen Phaeton, ძრავი BMW, გადაცებათა კოლოფი Sonax ფაბრიკი. შეკიდება ჩინური. ელექტროტექნიკა გერმანული. რუსული ძრავი რომ გააკეთეს, რესურსი 40,000 კილომეტრი აქვს, მეტი არა. ერთი კატაფალკიც კი გააკეთეს და პირველი ტესტ-დრაივი ჟირინოვსკის ანდეს. ამბობენ მოეწონაო. ახლა აღმოჩნდა, რომ პუტინისთვის მეორე ასეთ მანქანას ვეღარ აკეთებენ. На даже машине самого Путина за запчастью придется отправлять специального дипкурьера в Китай, потому что Россия этого не производит. ჟირინოვსკი ამ მანქანის მგზავრი სულ ერთხელ იყო. პუტინი კი ოფიციალურ ცნობებს თუ დაუჯერებთ, მხოლოდ აურუსიც სარგებლობს. მეტიც თავისნაირებს ჩუქნის კიდეც. ეს იყო შარშან. მედის ცნობით კიმ ჩენ ინი მაინც მაიბახი დადის და შარშან და შანშაწი ნაჩუქარი აურუსები გარაში უდგას. ქონია გემოვნება. როგორც ირკვევა, აურუს ცარიელი და ძალიან მძიმე პრობლემაა. სცადე და მოძებნეთ მაგალითად ავტობლოგერების გამოხმაურებები. სიცილი დაიხოცებით. Начнем с комфорта. კომფორტი დავიწყოთ. ის აქ არაა. Тинькофф. ნი-ჰუ-ია. Еще раз. აი უბრალოდ არაა. პარკინგზე ვდგავარ და მთელი მანქანა ზანზარებს. საჭირს ვატრიალებ და იწყება ტკაცანი და ვიბრაცია და რაღაც ხმები. И еще звуки. Сервисное обслуживание. სერვისის მომსახურება 9200 კილომეტრია დარჩენილი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, იქამდე ეს მანქანა სხვაგან აღმოჩნდება. Эта машина окажется где-то в другом месте. რუსეთში ცნობილი ბლოგერი დავიდიჩი ამ ვიდეოში ცდის აურუს, რომელიც მწარმოებელმა ქარხანამ სპეციალურად მიუყვანა ვიდეობლოგის გადასაღებად. ანუ წინასწარ შემოწმებული და გამართული კარგად. თან ეს არ არის დაჯავშნული ვარიანტი. უფრო მსუბუქი ვარიანტია, რომელიც ნაკლებად უნდა ჯაყჯაყებდეს და ნაკლებს ჭამდეს. О, вот это вообще просто средний расход. საწვავის საშუალო ხარჯი ქალაქში 46,6 ლიტრი 100 კილომეტრზე. თითქმის 50 ლიტრი. 50 литров эта машина потребляет на 100 километров в городе. შედარებისთვის. აი ამ ზილს საბჭოთა კავშირის ყველაზე მასობრივ სატვირთოს, რომელიც 1962 წელს გამოუშვეს, ბენზინის ძრავი წვა აქვს 35 ლიტრი. და ამას რა ძრავი უდგას? Powerline производитель. Powerline მწარმოებელია, ძრავი თუ BMW-ი გაქვს. Ну как бы думаешь, და სადაა BMW ძრავი? აი, აქაა. BMW, Porsche, Mercedes-ი. სამი მწარმოებელია. Так. Не, ну тут сделано все по уму, да? აღმოჩნდა, რომ ძრავი რუსული არაა. არც სხვა მნიშვნელოვანი აგრეგატები. Твою мать. შენი დედა ზეთის დის არა და 800 კილომეტრი აქვს მანქანა სულ გავლილი. რუსმა რომ რამე მოიპარა და თავისად გაასაღა, იმდან ჩვეულებრივი ამბავია, ხა მაგაზე არ შეგაწუხებდით ნამდვილად. არც იმაზე მოგაცდენდით, რუსმა რამე გააკეთა და ჯართი გამოუვიდაო. თქვენს ყურადღებას ვითხოვ 2 წუთით მხოლოდ იმიტომ, რომ გითხრათ. რუსეთის ყველაზე პრესტიჟული საპრეზიდენტო მანქანის წარმოება გაჩერდა. ფული დამთავრდა. ხა ფული როგორ დამთავრებული იყო, როცა თითო მანქანა არა საპრეზიდენტო ლიმუზინი, არამედ საბაზო მოდელი ჯავშნისა და ჰაერის გაწმენდის სისტემის გარეშე 50 მილიონ რუბლამდე ღირს და მეტი. ან 680,000 ამერიკული დოლარი. მაგრამ აურუსი ისეთი უსაშველო ჯაბახანა აღმოჩნდა, რომ მას მდიდარი რუსები მხოლოდ პრესტიჟის გამო წარყიდულობენ. ძირითადი მყიდველი აქამდე სახელმწიფო იყო და ფული ეტყობა სწორედ სახელმწიფოს დაუმთავრდა. კერძოდ პრეზიდენტის ადმინისტრაციას, რომელმაც 2025 წლის პირველ ნახევარში 70 სედანი იყიდა, დაცვის სპეცსამსახურმა 17 სედანი და 5 კროსოვერი. ერთი მანქანა კი ფილიპ კირკოროვს უყიდია და შეგიძლიათ მიულოცოთ. Просто поддерживаю отечественного производителя. უბრალოდ ადგილობრივ მწარმოებლებს უჭერ მხარს. აურუსი ჩემი დიდი ხნის სიყვარულია. თვლი რომ ეს მსოფლიოში საუკეთესო მანქანაა და ახლა უკვე მყავს. Лучшая машина в мире. ხო
ხო მართლა რამდენიმე თვის წინ მოსკოვის ცენტრში ერთ სედანს ყოველგვარი შეჯახების გარეშე უცებ ცეცხლი წაეკიდა. დაიწვა მანქანა და აღმოჩნდა, რომ პუტინის ადმინისტრაციას ეკუთვნოდა ეგეც. ოდნავ საპრეზიდენტო ლიმუზინი არ ყოფილა. საბოლოო ჯამში 8 წელიწადში დაამზადეს 350 აურუსი. შარშა რეკორდული 157 მანქანა იყო. სხვადასხვა მოდელი. 2026 წლის გეგმა კი სულ 60 ცალია და შეიძლება ეგეც ვერქნა. მანქანის პროექტზე როგორც ამბობენ და რომელთაც პუტინი ასე ამაყობს 2 მილიარდ ევროზე მეტი ჩინოვნიკებმა შეჭამეს. ფასი შესაბამისი გამოვიდა, ხოლო დიაგნოსტიკა და მიმდინარე ტექმომსახურება დილერთან $35000 ღირს. გავიგეთ მიიყიდულობს აურუს პუტინის გარაჟი ზოგადად და ვინ აწარმოებს, ვინ აწარმოებდა. დეტალებით რომ არ გადაგღალოთ, ქარხანა გაზპრომს ეკუთვნის. ესე იგი ფული დაუმთავრდა გაზპრომს. აქ ასე უნდა ვთქვათ, გაზპრომსაც კი დაუმთავრდა ფული. ერთ-ერთ ყველაზე საიმეჯო პროექტზე. რაც პრინციპში მისალოცი ამბავია, რადგან ძალიან ბევრსა და ძალიან საიმედოს გვეუბნება რუსეთის ეკონომიკის დღევანდელ მდგომარეობაზე. პროჭორილელთა გულის გასახედად, რა თქმა უნდა. რაც დავდივით, იმაზეც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპას გავავოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრია ძალიან. Я помню очень гадаться, да.